Ne bu? Dres çöğen vikhila uçazo kadoe buru bir mağutçuk ebili sakits. Da rogort sarkeşi ayase çans. Teli çöğenlik veqnis vela problema. Es araris xolod medya tavis uflebisa da tundats erti zalyan nişnelovani arxis mushaobis avkargianobazem jeloba. Ak zalyan bevrjer ikran axsenebi GDS-i. GDS-i simbolu var ragatsis, magram GDS-i ki arari mtavari. Tavari aris is protsesi rats amis ukan inigbeba. Tavari aris is rom moxta uzurpatsia khelisuflebis qvelar golis matchoris ekhla shemoitanne tken saarchevno kanomdebloba. Konstitusiya shemova moirget sakutar tavze da amas shemdeg daumatet sruli kontroli sasamartlo sistemis da sakonstitusiyo umralosoba parlamentshi da tavroba kidev khelshi gaiqida shemdeg qvela es GDS-i daqrebuli sva arxebi da faktobrivat moxta dabqroba sazogadoebrivi mauqtsqeblobis magram ise vimeorves araris media tavisublebis sakitxi es aris ქვეყანაში ხელისუფლების უზურპაციის პრობლემა. შემისწორეს, რომ არა GDS-ელები არ არიანო, ესენიო, შეკითხვა დავსვი. დიახ, არ არიან, ესენი არიან სხვა რამის წევრები. ეს არის 2030. 2030, ეს არის ივანიშვილის სექტა. შეიქმნა 2030. დიახ, შეიქმნა 2030. რაღაც კონფერენცია შეასრულა თავისი ფუნქცია, გაქრა ეს 2030. რა გააკეთა? გააკეთა ის, რომ როგორც ინკუბატორმა წარმოშვა ადამიანები მიავლინა სხვადასხვა სფეროში დიპლომატიური კორპუსი დაწყებული თბილისის მერი დამთავრებული მთავრობით პარლამენტშიც გადმოისხა დესანტი რომ გიკვირთ ქალბატონო ენზელა დესანტი სამხედრო სიტყვაა და ვიტყვი რომ თქვენ მითხარით მე თვითავად რომ 2030-ის ხუთი წევრი არის სახ დესანტის ხელმძღვანელი ბრძანდები თქვენ ლეიტენანტი ასე ვთქვათ ხუმრობით ვიტყვი ენზელა მაჭავარიანი სხვა დესანტები სად გადაისხა გადაისხა იმაში რომ აბა დავიწყოთ 2030-ის მეორე დიდი ასე თქვა ჯგუფი რომელმაც დაიპყრო კიდე კაი ახლა თქვენ ხუთეული ვერ დაიპყრობთ პარლამენტს მაგრამ პარლამენტშიაც კი შემოვიდა 2030 აბა დავიწყოთ ვინ განაგებს დღეს და თქვენ იტყუებით ბატონო მენეჯმენტში ერთი ადამიანიც კი მოვიდა 2030-ის გარდა აი ამ ბოლო პერიოდში იანთაძე სად მუშაობდა არა იანთაძე მუშაობდა რაღაც 55 წამი თუ რაღაცა იყო 2030-ში ყოველდღე მერეკავდა მოდი ემაში გადაცემაში ქალბატონი ენზელა იყო მისი დირექტორი ვასილ მაღლაფერიძე გენერალური დირექტორი იყო ბატონი პაატა ქურდაძე ჩამოგზავდებოდა პარიზიდან ისდა 2030-ზე თელი მისი ფუნქცია იყო ლანძღვა ნაციონალური მოძრაობის და განდიდება იმის დაქვია ქართული ოსების და ივანიშვილის და მე რაღაცას პოსტავდა იმაში ფეისბუქზე და დღეს ახლა გვევლინება სტრატეგიული მართვის ცენტრის დირექტორად და ეს ადამიანი არჩევს პროგრამებს. თქვენ ეს ადამიანი პროგრამების შემჩევა დანიშნეთ, არა? 2030-ის რუპორი, არა? რომელიც ძალიან ამაყად წერდა იმაში აქ პოსტებში, არ დამის და არ მომიწოდებ პუბლიცის საფრანგეთში ყველა ვისაც წერს მწერალი ქვიაო. ამბიციური პიროვნება. ვინ იყო თქვენი ეკონომიკური, ასე ვთქვათ, ფინანსურად გაჭირვებული არხის, გაჭირვებული როგორ 40 მილიონი გაქვს და სულ ზარალს შეხართ, მაგრამ ნოდარ ჭიჭინაძე. ნოდარ ჭიჭინაძე იყო 2030-ის ასევე წევრი და ელიტა ბურჯის თანამშრომელი ივანიშვილის. რომელმაც, იმიტომ ის არის ბატონო ჩემო, რომ აი ამ სამეულმა ეკონომისტმა დადო დასკვნა პირველი როგორც კი 2030-ში მოვიდნენ საღდრისი უნდა აეფეთქებინათ. აბა შეიძლება Google-ში და ნახეთ საღდრის ამფეთქებლები. ერთი ეს ჭინაძე დანიშნეს თავრობაში, შემდეგ თბილისის, მეორე ელექვინაძე დანიშნეს ვიცემერად და დღესაც ვიცემერია, გასცა პროექტებზე ნებართვა 1000 პანორამისა და ბოტანიკური ბაღის და საღდრისის აფეთქებისათვის მათ დაიმსახურეს სხვადასხვა ასე თქვა პრივილეგიები და მათ შორის დღეს უკვე საღდრისის ამფეთქებელი ეს ახალგაზრდა კარიერისტი კაცი თქვენი ეკონომიკური იმის დაქვია სისტემის რეფორმას ეწევა. მთელი ეს ამას დამატებული შემდეგ ექსპერტები, რომლებიც ორი წელი ებრძოდნენ ეროვნულ ბანკს და საშინელი ასე ვთქვათ კრიზისი გამოიწვიეს ფინანსური 2030-ის ვიღაც დუნდუა და ვიღაცები 2030-ის ეკრანებიდან ლანძღავდნენ საბანკო სისტემას გაყვეს ეროვნული ბანკის შუაში თქვენი დახმარებით, წინა პარლამენტის დახმარებით და თქვენმა სამარცხვილოდ იგივე ადამიანებმა დააბრუნეთ ეროვნულ ბანკში ზედამხედველობა. ეს 2030 უტევდა ეროვნულ ბანკს და ლომის წილი მიუძღვის ლარის გაუფასურებაში და ქვეყნის გადაღატაკებაში.
აი ეს არის 20-30-ის მიხედვით დაიამნაირი სექტანტური ჯგუფების მიხედვით ხდება საქართველოს სხვადასხვა სიმაღლეების დაპყრობა. და ერთ-ერთი სიმაღლე ეს არის საზოგადოებრივი მაუწყებელი. არავის არ აქვს უფლება ჩაერიოს კერძო საკუთრებაში და კერძო ტელევიზიის მუშაობაში. თავრობას აქებს თუ აძაგებს GDS-ი თუ იმედი თუ მაესტრო ან რუსტავი ეს არ არის ჩვენი საქმე. შეიძლება ერთმა აქოს, მეორე მაკრიდიკოს, მაგრამ თქვენ ხართ საზოგადოებრივი მაუწყებელი. თქვენ ჩვენი ფულით ღებულობთ ხელფასს. 40 მილიონს გაძლევენ და ამ 40 მილიონის გამკარგველად და ასე ვთქვათ მართლად მოაჯდა თავზე 20-30. ამაში პრობლემა და 20-30 საზოგადოების ინტერესს გაატარებს. თუ ვინც დანიშნა მათ ინტერესს. აბა რატო გაუხდა GDS-ი, რატო გაიყიდა? რა შეჭირდება GDS-ი, რატო უნდა ხარჯოს იმან ფული, როდესაც აგერ ჩვენი ფულით აწარმოებს იგივე პოლიტიკას? ჩვენ არ აგვაქვს პრეტენზია ჟურნალისტებისადმი. ძალიან ბევრი წესიერი ჟურნალისტი მუშაობს GDS-ში და ჟურნალისტური როტაცია გვინახია ბევრი. მოძრაობს და მობილურია სისტემა სამწუხაროდ არის ფინანსებზე დამოკიდებული და ყოველთვის ვერ იქნება ასე თქვა იდეის ერთგული, არის ძალიან მწირი ბაზარი და ყველა ადამიანს აქვს საკუთარი ცხოვრება. ჩვენ არ ვებძით 20-30-ის ჟურნალისტებს. ჩვენ მიგვაჩნია რომ ესენი არიან მახინჯი პოლიტიკის შემსრულებლები, რომლებიც არიან ხელების საცეცები, საზოგადოებრივი მაუწყებლობის ჩანერგილები, რომლებიც ედევნებიან ყველა ასე ვთქვათ იმ სიტყვას, რომელიც თქვენს პოლიტიკას არ შეესაბამება. გოგი გვახარი ახსენე და თქვენ თქვით, მე რა არის კიბეებზე ზოგი დაждდება მის დასაცავად და ასე ვთქვათ და ზოგი მის გასაგდებადო. გააგდეთ აგერ. ანუ გამოდის რომ თქვენ დაუჯერეთ იმას, ვინც მის გადაცემის დახურვას ითხოვდა. მე მოვისმინე სალომე ასათიანის საუბარი ზავუტაშვილთან და ქალბატონი ია ანთაძის. მოიტყუეთ თქვენ და მოიტყუოთ იამ და ამხილა ქალბატონმა სალომემ. რატომ არ მიეცით ამ ადამიანებს შანსი კონკურსში მონაწილეობისა? თქვენ თქვით, რომ კონკურსში უნდა მიიღოთ მონაწილეობა. არ გითხავთ, რომ კონკურსში უნდა მიიღოთ მონაწილეობა? აიღეთ და დახურეთ. იმიტომ კი არ დახურეთ, რომ ესენი არიან კრიტიკულად განწყობილები. არ არის გოგი გვახარია კრიტიკულად განწყობილი ფათაშორის და არც სალომე ასათიანი არის კრიტიკულად განწყობილი. არ არის. არის ნეიტრალური ორივე. და სალომე ასათიანის გადაცემები არის თავისუფლების, ასე ვთქვათ, კენ მოწოდების და გადაცემა, რომელიც დემოკრატიულ ღირებულებებს ქადაგებს, მაგრამ პოლიტიკურად არ არის ეს ჩვენი, ასე ვთქვათ, ელექტორატისათვის მომგებიანი. არის მემარცხენე ორიენტაციის მშვენიერი ადამიანები მოყავს და დასავლელი პროფესორა, რომელიც არ არის ჩემთან იდეოლოგიურად ახლოს. პოლიტიკურად არ არის ჩემი მოკავშირე, თუ გდებავთ. მაგრამ სალომე ასათიანი და გოგი გვახარიას მსგავსი ადამიანები ქმნიან დღეს საქართველოში ევროპულ ღირებულებებს. შემოაქვს თავისუფლების ცნებები და არა ის საუკუნეობრივი შეხედულებები, რაც გაბატონებულია ჩვენ საზოგადოებაში, შავრაზმული შეხედულებები, ჰომოფობიური შეხედულებები, არადემოკრატიული შეხედულებები, დისკრიმინაციული შეხედულებები ყველა მიმართულებით, ფუნდამენტალისტური რელიგიური შეხედულებები. ეს ადამიანები პატარა ეს არის, რა ქვია, პანჯარა ევროპაში. თქვენ ამის გამო დახურეთ, ორე როდის იყო გოგი გვახარია მიტინგს უწყობდა იმას, რა ქვია, ივანიშვილს ან სალომე ასათიანი. თქვენ ღირებულების კრიზისი გაქვთ. ამაშია საქმე. ვერ აიტანეთ ორი გადაცემა 1:30 წუთი, 1:1 საათი და არ შეგიძლია თქვენ ამის თქმა ხმამაღლა. შეუძლებელია რომ ამ მენეჯმენტით საზოგადოებრივი მაუწყებლის რეფორმირება მოხდეს. და ბოლოში ყველაფერი თქვენი ხელით გაკეთდა. საზოგადოებრივი მაუწყებლის საბჭოში არიან სამარცხვინო ადამიანები. ორი გამონაკლისის გარდა. თქვენ მოიყვანეთ ეს მენეჯმენტი. თქვენ ჩაატარეთ, ასე ვთქვათ, ვითომ კონკურსი. ხომ დავინახეთ ამ კონკურსში როგორ აძლევდით ხმას? რანაირად? ხომ ვიცოდით წინასწარ ვინ ეს უნდა გაემარჯვა? ხომ იყვნენ იქ სხვა? მათ შორის საზოგადოებრივი მაუწყებლის ერთ-ერთი თანამშრომელი ქალბატონი, რომელიც სულაც არ იყო ასე ვთქვათ ოპოზიციურად განწყობილი და სახელისუფლო განწყობას უფრო ავლენდა. Ну, ვთქვათ, ვილად ლოიალური ხელისუფლებისადმი. რატომ ჩააგდეთ ის? მაგრამ თქვენ ხო იცოდით თავიდან დავალება იყო ასეთი, უნდა გაგეკეთებინათ აი ეს. აგერ პირდაპირ კარნახობთ დესანტის თავმჯდომარე ქალბატონი ენძელა, რომ მოდი GDS-ზე გააგრძელეთ, სად არის ის ხალხი, რატო არ არიანო? იქნებიან ალბათ. აი ამაშია მთელი საქმე. ეს სისტემა, რომელიც თქვენია, იცოდეთ, ეს დაინგრევა
არ მოგცემთ თქვენ 40 მილიონი. დაასრულოს ბატონო, მადლობთ ბატონ რომან. ბატონი სერგო რატიანი და შემდეგ ფრაქცია ქართული ოცნება. ესე იგი კიდე ერთხელ მოგესალმებით ძალიან ბატონ სერგო ერთით ნუ დაიწყებთ ხალ ბატონო ენძელა ბატონ რომან კიდე ერთხელ წმუნდები რომ ჩვენი ესე იგი პარლამენტის გახმოვანება არის ნაკლოვანი სრულიად იმიტომ რომ მიკროფონი რომ ლაპარაკობ ამის მიუხედავად უმიკროფონოდ ჯობნიან დეპუტატები ამის საიდუმლოებას გეუნებათ იცოდეთ მინდა გთხოვოთ რომ მოусვინოთ ბატონ სერგოს და მიკროფონში ვილაპარაკოთ ყველა ну პირველ რიგში თქვენ მაინც არ გაეცით პასუხი თუ რატო არა გაქვთ ნდობა